ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ინგუში ერის 1944 წლის ეროვნული ტრაგედიის დეპორტაციის 91 წლის თავისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. შეხვედრის ფარგლებში ისტორიულ დოკუმენტური ფილმის 23 თებერვალს ჩვენება მოეწყო. ფილმი ინგუშურ ქართული საზოგადოება პრომეთეს მიერ არის გადაღებული. 1923 წელს ინგუშეთის ავტონომიური საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის დედაქალაქი ვლადიკავკაზი ისტორიული პირველ სიტის სრულიად რუსეთის ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის დადგენილებით ოსეთს გადაეცა. არ უღალატეს, არ გასცეს. მე დაიწყე გადასახლება ზემო. ჩვენ გადასახლება დაიწყე. ეგრე აი ღარეს დილი აქო და ისაც ოჯახში ვიყავით და ხმილი იყო ჩუბოდეთი 50 წელი 15 და მე ის ქიშკი არ მარიწყდება. ისი ხელგვიწყობდა და ისი კარგი იყო ჩვენ დაძმებისთვის. და ჩვენ დავბრუნდებოდა და მოვარე ოსი ჩააბარა რამდენიმე სახლი, რამდენიმე ადგილები ჩააბარა ჩემს მამას. ეს დღეები არა მარტო ინგუშებისთვის, არამედ ქართველებისაც ტრაგიკული დღეები ამ თვალსაზრისით გულისხმობ, რომ 23-ში კოჯორში რა ტრაგედიაც დატრიალდა ქართველი იუნკერთა ხსოვნის დღე არის 25 თებერვალი ხო საერთოდ გასაბჭოების ეგრეთ წოდებული და საქართველოს ოკუპაციის დღე არის. ანალოგიურად 23 თებერვალი ინგუშების დეპორტაციის დღე არის, როდესაც სტალინის რეჟიმმა ისინი გადაასახლა შუა აზიის ქვეყნებში და ანუ ძალიან წიმად გასახსენებელია. ინგუშები ზოგადად ქართველების განსაკუთრებული და ნათესავი ერია და ამიტომ ეს სიყვარული, ეს ურთიერთპატივცემა დღეს ამ დარბაზში ძალიან კარგად იგრძნობოდა და იგრძნობა თვითონ ამ ადამიანებთანაც ურთიერთობა ერთი სიამოვნება. უაღრესად ტრაგიკული თარიღი ამ ერების ისტორიაში და ინგუშური კულტურის ცენტრის სახელით ჩვენ მართავთ ყურადღებას მივაპყრობთ ამ ისტორიულ თარიღს და შევკრიბეთ ადგილობრივი აკადემიური საზოგადოება, მეცნიერებისა და კულტურის წარმომადგენლები, სტუდენტები, პროფესორები. ღონისძიება იმართება ამ უნივერსიტეტის მხარდაჭერით უშუალოდ რექტორის პროფესორ შალვა კირთაძის თანადგომით და მისი მონაწილეობით. მადლობელნი ვართ, რომ ინგუშური ეროვნული პრობლემატიკის პოპულარიზაციისთვის მათ საჭიროდ მიიჩნიეს აქ ამ ღონისძიების გამართვა და ვიმედოვნებ, რომ ეს საფუძვლად დაედება მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივასაც. გამარჯობათ, ჩემი ძვირფასო ქართველო საქართველო. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ინგუშებისთვის, ამ ეროვნული ტკივილის, ეროვნული პრობლემატიკის, ჩვენი ისტორიული ტრაგიკული თარიღის აღნიშვნა თქვენს ქალაქში. ღმერთმა შეგიწიროთ ეს სიკეთე და გულისხმიერება. შანჯიზრა წახთხუნდ სლუდაც.